ხო, მაგაზე ლაპარაკი რო ჭრიდეს, რაღა გვიჭირს. აი, მე როგორ დავიღალე ღმერთო. ყავა გინდა? მე ხარ. მომე? ბიჭთან ერთად არის. მადრული! რა იყო გოგო, სნედ გადაგიქცა ეს ამბავი თუ რა? რა არის, რა, რა ხდება? სადა ხარ დედა შენ? ა? შემო რა შემო, შემო, შემო. ერთად იყავით მთელი ღამე? ხო რა იყო, ა დამიჯდა, მირეკავდით? რას აკეთებდით ბიჭო ერთად მთელი ღამე? ა? დედა, ჩვენი ძმაკაცი დაიჭირეს პლანზე და იქ ვიყავით რა, რაღაც ექსპერტიზას ატარებდნენ და სანამ ისა ესე კარგი. დედა, შენ შემოგევლე მე? შენ გენაცვალებ მე? აი, რა რა გატირებს ეხლა ვერ გავი, პირველად გავედი ღამე სახლიდან თუ რა გჭირს, თო? საქმეზე ვარ თქო, არ მითხარი? ვინ ძმაკაცის? ნუ შენ ყველას უნდა იცნობდე თუ რა არის, კაცო? დაჯერ ბიჭო, რა გჭირს შენ, ა? გამოუშვეს? ხო, რაღაც ჯარიმა დაუწერეს რა. მერე რას ედექი მთელი ღამე თავზე რა დარაჯად მუშაობ, ა? დედა, ძმაკაცია თქო, არ მითხარი? ხო, კაი ხო, რახან ცოცხალია აღარ ვჩივი. აუ, აუ, რა იყო, მე მეძებთ მთელი ღამე, ა? ჩვენ დაგვირეკა შენმა კახპამ და დაგვპატიჟა. აქ არის მაქსიმეო. მივედით ყველა კვაზი ეზოში იჯდა და მთელი ღამე შენ გელოდებოდა რომ ეძემე. ჩვენც ვიჯექით მთელი ღამე და იმ მახინჯ ქალს მივჯერებოდით. ახლა რა ვქნა მთელი კვირა რომ ეს მახინჯი ქალი დამესიზმრება, რა ვქნა? ვერ გავიგე რაო? რა ვერ გაიგე? კატომ დარეკა მაქსიმე ჩემთან უნდა მოვიდესო და გავცვიდით ყველანი გიჟებივით. მთელი ღამე გავათენენ და შენ კიდე დაყიალობ უაზროდ აქეთ იქით. ახ ბიჭო, ვაფშე რა ხდება ტო? ტოს მოგცე მე თქვენ? საგიჟეთია. ხო, საგიჟეთია, საგიჟეთი. და იცი რატომ? მთელი ცხოვრება ერთი ადგილის ქეიფზე რომ დადიხარ იმიტომ. უსურთ უქრი ეგონა ოჯღორება გიჩქუნა დოზოჯი. მე რატომ ეგ ლაპარაკი? მე რატომ? კაი, მოდი წავალ მე, ხო? სად წახვალ? არა დედიკო, სად წახვალ დაჯექი, ყავას დაგალევინებ. ნატო მოიტან კოფე?